აბაკაბაკ ელიათი დავიწყებ და ვიცი რომ თქვენ აქციაზე ხართ აქტიურად იმის მიუხედავად რომ პოლიციამ სპეცრაზმა გამოიყენა ძალა არაერთგზის თქვენს წინააღმდეგ მიმართეს ყველა მეთოდს და მინდა რომ მოგვიყვეთ თქვენი შემთხვევა რა მოხდა რა რიცხვში იყო და რა იყო თქვენს შემთხვევაში ძალადობა რომ გამოიხატებოდა კიდევ ერთხელ მადლობა ამ შანსისთვის რომ მეცა თავისუფლად ვისაუბრო მე შემიძლია შარშანდელზეც ვისაუბრო ახლანდელზეც ვისაუბრო რეალურად შარშანდელი მარტის აქციების მონაწილეც კი ეს. დიახ, რეალურად ბოლო აქციაზე მე და ირაკლი გვერდი გვერდვიდექით და სრული პასუხისგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან უწყინარად, მშვიდობიანად მეგობრებთან ერთად ვიყავი მისული და ვცდილობდი მაქსიმალურად აი ეს დროშა ამეფრიალებინა, ბანერი ამეფრიალებინა, შარშანაც აი ვიდეო მასალები არის ამის ამ ყველაფრის. ყველა შეკებდა, როგორ ვესაუბრები მშვიდობიანად სპეცრას, როგორ ვთხოვ, არის მომენტი კიდევ ანუ ეს ხალხის მასა ზოგჯერ გაიქცევა უკან წამოვა გესროდნენ ხოლმე ამ ცრემსადენ გაზებს და ჩვენ უკან იდგნენ ბავშვები, ქალები და ვცდილობდით რომ ფეხით მოგვეგერიებინა ან მარჯვნივ გადაგვეგდო ან მარცხნივ და ერთი მომენტი არის ესეთი რომ ამ დროს ვიგერიებ და რაღაცას ხედავ მოფრინავ ჩემკენ და ინსტინქტურად სახის ვატრიალებ და ვიდეოში ჩანს როგორ სამნაწილად იფსქნება ჩემ თავზე ეს რაღაც მაშხალა თუ ან რაც არის რა გაზის ბალონი. Ну სასტრაბო მანქანასთან ჩავედი, გადამიხვიეს, მითხრეს რომ ანუ წადიგა ეს ინჯევი, იმიტომ რომ იქ მობილიზებული უნდა ყოფილიყო ეს სასტრაბოები და სხვას უნდა გავყოლოდით. მერე გვითხრეს ესეთი რაღაცა რომ თავს გაუფრთხილდითო ეცადეთო რომ თავი შეიკავოთ წინ დგომისგან. მე ისევ დავბრუნდი ამ აქციაზე, მე ქვების როლა წამოვიდა სპეცრაზის მხრიდან, ანუ ქვებს ისროდნენ, ქალს მოხვდა. კი ბატონო, ესე კონკრეტულად ზუსტად არ ვიცი, ვერც დაიმახსოვრებ ყველა უნიფორმაშია, მაგრამ აი უკან ქალები და ბავშვები როდგანან ძალიან რთულია რა, ეხლა ამ ყველაფრის ესე ყურებათ. მესამე შემთხვევა იყო უკვე გასროლა გავიგონე და ფეხში რაღაც ანუ გახეული მქონდა, ავიციე და სისხლი მომდიოდა და იქ სამედიცინო სტუდენტები იყვნენ უნივერსიტეტის წამიყვანეს და გადამიხვიეს და მითხრეს რომ ძალიან ღრმა ჭრილობაა და აუცილებლად უნდა გადაგიყვანო და ჩემო იყო ეს რა მოხდა არ ვიცი დიაგნოზი წერია რომ ნაფლეთი ჭრილობა არის და დიდი ალბათობით რეზინის ტყვია იყო ნუ სავარაუდოდ ხო მე რატომ მინდა აბაკრო ამაზე გავაკეთოთ აქცენტი იმიტომ რომ ჩვენ არაერთგზის მოვისმინეთ ხო შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება ზუსტად იმ ფონზე როდესაც ჩვენ პირდაპირ ეთერში ვადევნებთ ყველაფერს თვალყურს და ეს აქციები მთლიანად გადაიცემა ხოლმე პირდაპირ ეთერში ყველა არხზე პრინციპში უწყვეტი ეთერი გვაქვს და პირდაპირ ეთერში ვხედავთ როგორ ძალადობს სპეცრაზმი, როგორ შლიან მომიტინგეებს, როგორ ისვრიან, როგორ ხვდებათ ადამიანებს რეზინის ტყვეები და შემდეგ გამოდის შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ბატონი დარახველიძე და ამბობს რომ არანაირი რეზინის ტყვია პოლიციის და სპეცდანიშნულების რაზმის მხრიდან გამოყენებული არ ყოფილა. ამ დროს გვაქვს აი კონკრეტული მაგალითი ადამიანებს რომელსაც მოხვდა რეზინის ტყვია. ძალიან სამწუხაროა. ეს არ არის ერთადერთი, აქ კიდე გვყავს ჩვენ ადამიანები. ძალიან სამწუხაროა. მაკო გუმურის ფაქტზე ავიღოთ, შეიძლებაリュად, ანუ ადამიანი ფაქტიურად თვალის გარშე დარჩა რა და კადრებიც არის იმისი, რომ ისვრიან რა. ბოლო შემთხვევაში აი ირაკლი იდგა ჩემთან ერთად, დროშას ვაფრიალებდი, დროშას არესროლოთ თუ ესეთ რაღაცას მოუწოდებს სპეცრაზმს და მოტრიალდი თუ არა, გასროლა გავიგონე და ერთი მკერდის არეში მოხვდა, ამოგლეჯილი მაქვს ამან დღეს ხო და უკანა მხარეს გადამარჩინა სამგან იყო ტყავის ჩანთა გახეული. წარმოიდგინეთ რა ძალით უნდა მოხდეს, რომ ეს დააზიანოს და მერე კიდე ტანსაცმელში გაიაროს რა. ერთ კადრს ვერ დადებენ, სადაც ან უსაქციელობას ჩავდივარ, ან ვიგინებიან არასწორად. იყო თქვენი ან სასამართლო პროცესი? არა, გამოძიება იყო, ჩემთან გამომძიებელი იყო, მოვიდა და პირდაპირ ესეთი რაღაცა მკითხა, რამე ძალა გადამეტებას ხო არ ქონდაო პოლიციის მხრიდანო და ნუ გამეცინა და რეალურად არც მიჩივლი არაფერი, ჩეულებრივად წელსაც გამოვედი, რომ დამდგარიყავი ესე ვაშკაცურად და სულ ესე სამაგალითო მინდა ვიყო ვიღაცისთვის და მაქსიმალურად ვეცდები გვერდში დაუდგე ჩემს თაობას. ეს ის თაობაა, რომელიც არ არის მიკერძოებული, ეს ის თაობაა, რომელსაც სამშობლოს სიყვარული უყივის გულში და ეს ის თაობაა, რომელიც იბრძოლებს ბოლომდე. საერთოდ არ აინტერესებს ამ ხალხს არც პარტია, არც არაფერი, ამათ აინტერესებს საკუთარი მომავალი, უნდათ რომ თავისმა მშობლებმა აიღონ უკეთესი პენსია, იცხოვრონ უკეთესად, ჰქონდეთ უფრო მაგარი განათლების შანსი და ანუ არ ვიცი რა და მინდა კიდე ვისარგებლო მომენტით და მადლობა გადაუხადო იმ პოლიციელებს, ვინც რეალურად ღირსეულად დგას რა მანდ და
იმ დარჩენილი ნაწილისთვის პატარა ციტირება მინდა გავაკეთო ჩემი საყვარელი ფილმიდან. რიდლი სკოტი არის რეჟისორი და ჰქვია ზეციური სამეფო. უბრალოდ წავიკითხავ რომ რამე აზრი არ დაეკარგოს რა. მეფეს შეუძლია გიბრძანოს, мама მორჩილება მოგთხოვოს, მაგრამ დაიმახსოვრე, ვინც არ უნდა იყოს შენი ბრძანებელი, მეფე თუ სხვა ადამიანი, შენ სულზე თავად უნდა იზრუნო. უფლისწინაშე რომ წარსგები, ვერ იტყვი, ბრმად ვასრულებდი სხვის ბრძანებას. არ მიფიქრია ამას რა შედეგი მოყვებოდა და ჩემს დროში სათნოება და ღირსება არ ფასობდაო. ეს საკმარისი არ იქნება. მინდა რომ იმ პოლიციელებს მიბაძოთ ბიჭებო, ვინც რეალურად ვაშკაცურად დგას რა მანდ და ხალხზე ზრუნავს. ჩვენ მილიონი კადრი შეგვიძლია ვნახოთ იმისა, როგორ ეფარება პოლიციელი ადამიანს, სანთლებით როგორ დგანან. ქართველები ვართ, ანუ ბევრი არ დავრჩით რა. გადაშენ და ინკები, მაიას ტომი, შუმერები, ცივილიზაციის პიკს მიღწეული ამდენ მილიონიანი ერები და ჩვენ ქართველები, აი თიზე ჩამოსათვლელებამდე ხო არ მივიყვანთ ჩვენ თავს არა? ყველა მიცით რა შედეგამდე მიდის ეს ყველაფერი. სიყვარულის მეტი არაფერი არ უნდა გავაზიაროთ. ერთობის უნდა ვეკოციწებოდეთ ერთმანეთს. თითოეული ქართველი ხელი ხელ ჩაკიდებული საქართველოს მომავალისთვის უნდა ვიდგეთ. თქვენ აი უბრალოდ აქციაზე რომ დადგებით, დაინახავთ როგორი სიყვარულით არის ეს ხალხი რა, გამსჭვალული. აი ეს დღეები სულ მაგას ვამბობ და უყვები სულ რომ მარს რამდენ აქციაზე ვარ ამ 25 ბოლო 25 წლის განმავლობაში ნამყოფი როგორც ჟურნალისტი გულისხმობ მე და რამდენ აქციას ვაშუქებდი და ახლა რომ დავდივარ ამ აქციებზე ყველაზე მთავარი რა შეგრძნებაც დამრჩა და რა შთაბეჭდილებაც დამრჩა რომ ასეთი მართლა ერთმანეთისადმი სიყვარულით სავსე და აი ესეთი რაღაცა მართლა ერთობის მუხტი ნამდვილად არც ერთ აქციაზე არ ყოფილა, იმიტომ რომ რაღაც განსაკუთრებულად და სრულიად განსხვავებულად ზრუნავენ იქ ადამიანები ერთმანეთზე და მართლაც საოცარია რომ ეს მუხტი თუ შეიძლება რამდენიმე პოლიციელს კი გადაედო, მაგრამ როგორ ყველას არ გადაედო ეს მუხტი იქ ვინც დგას, მართლაც აი ამ დრომდე გასაკვირია და როგორ შეიძლება იძალადო ადამიანებზე რომლებიც მოგიწოდებენ მხოლოდ ამისკენ რომ ერთად ვიყოთ და გადარჩეს ეს ქვეყანა და თქვენ რაც ახსენეთ რომ გადაშენდა არაერთი ტომი საქართველო გადაარჩინა ზუსტად ამან ხო რომ ყოველთვის ჰქონდა ქართველს საჭირო მომენტში ერთობის უნარიც და საკუთარი ქვეყნის გადარჩენისთვის და საკუთარი მომავლის გადარჩენისთვის ბრძოლის უნარიც ეს გვაქვს ახლა სახეზე ხო მე რა თქმა უნდა აი ნებისმიერი ქართველი სიამაყის გრძნობით აივსება, რომ დაინახავს უმცროსი, უფროსი დედა, мама, ჩემი მეგობარი, მეძუძური დედა, ბავშვი ყავდა მიყვანილი თავის მეუღლესთან ერთად. იქ არიან, აი, ხალხი შინაური ცხოველებით გამოდის, გამოდის ერთიანად ოჯახით გამოდის. აი ტანზე და აი ჟრუანტელი დაგივლის რა ამ სიყვარულს რო დაინახავ. აი როგორ უდგებიან, როგორ ესაუბრებიან, როგორ ესიყვარულებიან, როგორი ვაიბები მოდის რა ამ გამოვიყენებ ამ სიტყვას. აი როგორი ვაიბები მოდის ადამიანებისგან რა. ეს არის სხვა საქართველო. ეს არის საქართველო, რომელმაც ჭკუა ისწავლა და ცდილობს რეალურად სწორ გზაზე დადგეს და გააგრძელოს თავისი ევროპული მომავალი, რა თქმა უნდა, ქართული ღირებულებებით რა. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ტრადიცია, ადათი, წესები და პირიქით ჩვენ უნდა ვიყოთ იმ გზაზე რომ პოპულარიზაცია გაუწიოთ ამ ყველაფერს და თუ ჩვენ ევროპაში შევალთ, ევროპის ნაწილი გავხდებით, პირიქით დავანახებთ თუ რამდენად მდიდარი, ძლიერი და კარგები ვართ ქართველები რა, იმის თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა.